Dacă sacarțoșii suambo pro, că bolos bolu, șeile bău, cu ei martla, săhelele bine guare bici tînăbde, cu ăla scolis directo. Ideea este că am văzut că unul masă, dar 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 Cuela sa acus pedagogiuri, daca sa gamutsti le bat armate basta, cargi masavle blubiare, muklet sutkat mara. Garda aia masavle blubisa, ho ai garda aia academiurim harisa, ho romosa sa ai carga tartmit, sau da amaza sula parake. Garda aia academiurim harisa, ho rari, ceni azrit masavle bluba, rahire, anu azdis componente cu auiz leba home. Da, zidit tada sula parake, tro problema cu matematica și problema cu englisuri sau leba și sakit hulis gazre, bași, da, se șemne mara. Adamian Sagaz dat schiuaris, mișnodovani roli scolis. Da, da. Şen rogoru clau de biamas. Da, am acel, am cu trei pro. Adamianuri cu trei tânda uit scoțer. Da, mereu pro academie urze gada uit. Mă să nu văd. Mădlo bam văzut vistvis. Zogada team gildos, da gildo e vistridan. Trebuie să lase răgază de televizie și mizem să copna da. Pirul își e kitwa. Nu răzăris. Zilitatea metode bze me kitrebia. Nu ram metode bie tu astăvli scolași. Straris metode bia, tuton e scoi în aris mocnilia, da, ce în guac sarta și resurse pe doma, da, și să vă amintiți, ca zalian pe ori metode și leva ca moi, că nu sunt scoi nici saule bistros. Te si se dați cu la masa obez, sau al de bule bac, sau sagani asta, ho, ai amis mihma rasa, că este masa obezi, tuton tem și rabi scoli, tu se sa esaris, ce am tu supru metad gire boliture, ai ca cu etil zic, argi ca cu etil drumul de ceaua tarot, esaris care dau ali. Mă opicro pro, zogadat unda uacvirdebodet, ra aris actualuri sakitxebi, ra aris kveqanaši problema, ra saqirovebit gas chven sirglivs da amis mihedvit unda mokmedebdet im konkretul lokatsiaši minimum mains sada chven varsebot. Magalitat chemi praktika iqo aseti, problema sheikna pandemiis periodshi da studentebs agar khondat finansuri შესაძლებლობები რომ გადაიხადათ უნივერსიტეტებში, მეტად დასაქმების პრობლემა შეიქმნა ზოგადად ქვეყანაში. ანუ მათ შორის შენი ყოფილი მოსწავლეები. მათ შორის ხო ჩემი ყოფილი მოსწავლეების. ამიტომ მე დავიწყე რაღაცა დონორ ორგანიზაციებთან მუშაობა, რომ რა შეიძლებოდა ყოფილიყო ამ პრობლემის მოგვარების გზები და ნუ გამომეხმაურე რამდენიმე დონორი ორგანიზაცია და შევძელი რომ საერთოდ ჩემთვის უცნობი სტუდენტების დიდი მადლობა გაზეთ ბათუმელებს ინტერნეტ გაზეთს რომლებმაც გაავრცელა ეს ინფორმაცია რომ ჩვენ კონკურსი გამოაცხადეს სტუდენტების დასახმარებლად და 30 სტუდენტი დავაფინანსეთ იმ დროისთვის სრულიად. Ეს იყო ძალიან რაღაცა ამაღელვებელი ჩემთვის, რომ ვიღაცაებს უკვე სწავლის გაგრძელების შესაძლებლობა მივეცეთ. ასევე ვცდილობდი, რომ ზოგადად დავხმარებოდით ოჯახებს, რომელსაც ფინანსური მატერიალური პრობლემები შეექმნათ. Ამაში ბავშვებიც იყვნენ ხო? რა თქმა უნდა, ბავშვებიც იყვნენ ჩართული თითოეულ ამ პროცესში და მათ შორის აი როგორც მოხალისეები, საზოგადოების სხვადასხვა წევრები. Ეს არის ასევე უნდა ვიყოთ ზოგადად კრიტიკულების ქვეყანაში არსებული სოციალური პრობლემების მიმართ. ეხლა გადაწყვეტილების მიმღები ადამიანებიც ადამიანები არიან, უნებრივია და შეიძლება იმათ დაუშვან შეცდომები და ჩვენ არ უნდა მოგვერიდოს, რომ ჩვენ ამაზე ხმა ავიმაღლოთ. Gushin იყო, მე მგონი, ერთ-ერთმა ჟურნალისტმა დამისვა შეკითხვა, რომ ჯილდოს შემთხვევაში ხომ არ ვიქნებოდი სისტემის გავლენების ქვეშ. Არა, რა თქმა უნდა, ჯილდო იმიტომ მივიღე, რომ არ ვიყრები დაუშვათ სისტემის, ასე ვთქვათ, აპრიორი ყველაფერში მომხრე. Ხო, მე არა ვარ სისტემის მტერი, მე ზოგადად ვესაუბრები სისტემას. Კრიტიკული მეგობარი შეიძლება. რა თქმა უნდა, ხო, კრიტიკული მეგობარი ვარ, ასე ვთქვათ, სისტემისა. შეიძლება ვიღაცას არ მოსწონს, მაგრამ მე არ მანაღლებს ახლა ვის მოსწონს და ვის არა. Მე მინდა, რომ ქვეყანაში გქონდეს უფრო კარგი სისტემა, საგანმანათლებლო სისტემა და ვიღაცა თუ გაითვალისწინებს კარგი იქნება, თუ კი არ გაითვალისწინებს, ვაიძულოთ რომ გაითვალისწინოთ. ხო, მიწუბედეს ხაზი უნდა გაისვას, რომ ეს არის საზოგადოებრივი ჯილდო, ანუ ჩვენი ორგანიზაცია საზოგადოებრივი ორგანიზაცია და ნელ-ნელა უკვე იქითკენ მივდივართ, რომ აი მასშტაბლებლები, აი ეს ათეულთა კლუბი არის ძალიან აქტიური, ხო, ყოველ წელს ეს 10000 ადამიანი ემატება და უკვე გამორჩეული მასშტაბლებლები საკმაოდ დიდი რაოდენობა შეგროვდა, ხა უკვე 60 ადამიანია, ხო, რომლებიც უკვე თვითონაც უფრო ერთვებიან, აი ამ საკითხებში უფრო იღებენ მონაწილეობას და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Nu,